ჩვენ ვაგრძელებთ პერმანენტულ აქციებს ვიდრე მანამ სანამ მოლაპარაკების მაგიდასთან დამსაქმებელი არ დაიძახებს ჩვენ შევიტანთ სარჩელს აუცილებლად განთავისუფლებული თანამშრომლების თაობაზე მათი აღდგენის მოთხოვნით და უკანონო კაბალური პირობების შემცველი კონტრაქტების გაუქმებით. გვაქვს დამატებითი ინფორმაცია, თუმცა დაუზუსტებელია და მეჯერ ვერ დავამტკიცებ ვერაფერს, რომ კიდევ ერთი ამდენი რაოდენობის ადამიანი იგეგმება გასანთავისუფლებლად. ანუ ჯამში 700 ადამიანი? ჯამში დაახლოებით 700 ადამიანი. თუმცა ეს დაუზუსტებელი ინფორმაციაა.